მის დროს გმირულად დაღუპული იუნკერის შალვა ერისთავის საფლავს პატივი მიაგეს. ვერისბახში საფლავი გვირგვინით თავდაცვის მინისტრმა შეამკო, ხოლო შეიარაღებული ძალების მთავარმა კაპელანმა მამადავითმა დაღუპული ქართველი მებრძოლის სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადა. რუსეთ-საქართველოს ომის დროს 1921 წლის 18-28 თებერვალს შალვა ერისთავი სამხედრო სკოლის კურსანტებთან ერთად თბილისის დაცვისთვის იბრძოდა. შალვა ერისთავმა ტყვიამფრქვევის გაუნებელ ყოფა საკუთარ თავზე აიღო. მან ტყვიამფრქვევამდე არსებული მანძილი სწრაფად გადაიბინა. ხიშტით განგმირა მემისნე და სხეულით გადაეფარა ტყვიამფრქვევს, რითაც მებრძოლებს საშუალება მისცა კონტრშეტევა წარმატებით დაესრულებინათ. საბჭოთა ოკუპაციის დღეს პატივს მიუღებთ გმირებს, რომლებმაც თავი გასწირეს სამშობლოს თავისუფლებისთვის ბრძოლაში. მინდა განსაკუთრებით პატივით აღვნიშნო შალვა ერისთავის იუნკერის გმირობა. იგი სხეულით გადაეფარა ბრძოლაში ტყვიამფრქვევს, რითაც საშუალება მისცა თანამებრძოლებს კონტრშეტევა წარმატებით დაესრულებინათ. ამ გმირობას ქართველები არასდროს დაივიწყებენ. დღეს 25 თებერვალს თბილისის დაცემის დღეს მოვიდი და პატივი მივაგეთ ჩვენს თავდადებულ ვაშკაც გმირს შალვა ერისთავს, რომელმაც თავის სიცოცხლის ფასად გადაარჩინა ბევრი თავისი მებრძოლი. ეს ადამიანი არის ჩვენი ეპოქის, გასული ეპოქის თვალსაჩინო მაგალითი ვაშკაცობის და თავდადების, და ესეთი ადამიანების მაგალითზე უნდა იზრდებოდნენ ჩვენი შვილები და მომავალი თაობა.